მოგესალმებით, ძვირფასო მაყურებლებო, ეთერშია რეალპოლიტიკას ყოველკვირეული პოდკასტი რუკა და ტერიტორია და დღეს ჩვენ ვისაუბრებთ უკრაინის ომზე. დღეს ჩვენი სტუმარი იქნება საზოგადოებრივი ინიციატივა ჯერ საქართველოს თანადამფუძნებელი გენერალი ვახტანგ კაპანაძე. მოგესალმებით, ბატონო ვახტანგ, მანამდე მსმენელებს და მაყურებლებს ვთხოვოთ, რომ გამოიწერონ ჩვენი არხი და იაქტიურონ ამ ვიდეოს ქვეშ. მოგესალმებით კიდევ ერთხელ, ბატონო ვახტანგ, როგორც ვიცით, რამდენიმე დღის წინ შესრულდა რუსეთის სრულმასშტაბიანი შეჭრის მეოთხე წელი უკრაინაში. ბევრი ამას უკრაინაში მიიჩნევს, რომ ეს არის აი ამ 12 წლიანი ომის მეოთხე წელი სრულმასშტაბიანი შეჭრის უკვე. მოდით თქვენი პერსონალური დაბეჭდილებები გაგვიზიარეთ ამ 4 წელთან შედარებით პროფესიულად რამე თუ იყო მოულოდნელი, თუ ელოდებოდით ესეთ განვითარებას და რა იყო ის წერტილი, თქვათ, პირობითად, როცა მიხვდით, რომ ომი ამ ფაზაში გადავიდოდა და რა ფაზაშია ომი თქვენი შეფასებით, გვესმის, რომ ჩიხშია, თქვათ, ასე ისე, თქვენი შეფასება როგორი არის ამასთან დაკავშირებით, დღეს სად ვართ რუსეთ-უკრაინის ომში? მოგესალმებით, მადლობთ მოწვევისთვის, მივესალმებით თქვენ მაყურებელს და მსმენელს. თქვენ საუბრობდით, სამ დავიწყებით ახლა უშუალოდ ჩართვას. და თქვენ ბრძანეთ, რომ რაღაც სხვა ხომებს ამგვანებენ, ხო? კლაუზებიც აქვს, ნათქვამ, რომ ომი არის ქამელეონივით. მუდმივად იცვლება. არის საერთო პრინციპები, მაგრამ ზოგადად ცვალებადი არის ეს ომი და რა თქმა უნდა, რთულია რომელიღაცა კონკრეტული ერთომშია და Мною принято решение о проведении специальной военной операции. და ნაკშება ფაზება და ეტაპებად დაიყოს აღნიშნული დაპირისპირება. სულ თავიდან რომ დავიწყოთ, ახლა სიმართლეს მოგახსენებთ, აი არასოდეს არ ყოველთვის ვამბობდი და ახლა ვიმეორებ, რომ მიუხედავად იმისა, რომ აი ესეთი სიგნალები მოდიოდა ომის და მზადების, საომარი მომზადების და ომის დაწყების და ასე შემდეგ. მე არ მჯეროდა, რომ რუსეთი այս ფართომასშტაბიან ომს დაიწყება. ვთვლიდი, რომ შეიძლება ყოფილიყო რაღაც გარკვეული პროვოკაციები, როგორც ჩვევია რუსეთს რაღაც გარკვეულ მიმართულებაზე, რაღაც გააქტიურება და ასე შემდეგ, იმიტომ რომ მე გამოდიოდი სამხედრო მეცნიერები და სამხედრო ხელოვნებიდან. იმ დაჯგუფება, რომელიც შექმნილი ჰქონდათ რუსებს, აბსოლუტურად არ იყო საკმარისი იმ ამოცანებისთვის, რომელიც რუსებს ჰქონდათ დასახული. ხო, იქ ჩანდა ახლა რაც უნდა დენაციფიკაცია, დემილიტარიზაცია და ნატოს შეკავება იყო გაცხადებული სტრატეგიული მიზნები, ხო, პუტინის მიერ. ფაქტი იყო ის, რომ უნდათ უკრაინის სრული კონტროლქვეშ მოქცევა და ევროპასთან გასვლა და ევროპაზე მუდმივი მუქარის ქვეშ ევროპასთან დომინირება აი ამ მიმართულებით. ეს მარტოც არ იყავით, ხო, ანუ უკრაინული გენშტაბის მონაცემებიც მსგავსი იყო, მე რამდენადაც მახსოვს შემდეგ უკვე გამოქვეყნებული დოკუმენტებიდან, რომ ისინი დონბასში ელოდნენ რაღაც ესეთ მცირე მასშტაბიან შედარებით პროვოკაციას და იგივე ზელენსკის გამოსვლა წინა დღეს ზუსტად ესეთი იყო, რომ აი დონბასზე იყო უფრო აქცენტი, ისინიც არ ელოდებოდნენ აფთოსა ესეთ რაღაც ესეთ წარმოუდგენელი ამოცანების ოპერაციას. ბელარუსიდან ამხელა შენაერთის შემოსვლას და პირდაპირ კიევზე წასვლა იყო აქ თავად. ხო, იქ რა არის, იცით, ახლა წარმოიდგინეთ, რომ ახლა უკრაინა პატარა ქვეყანა არ არის. უკრაინა არის ეს 40 მილიონიანი ქვეყანა, კიევი იყო 3 მილიონიანი ქვეყანა, რომელსაც ქალაქი, რომელსაც უტევ 140,000-იანი რითი მიმართულ 140,000-ზე უფრო ნაკლები იყო, მე მოხდა კიდევ დამატება. აი ამ შეტევით, მაგრამ მოდით თვითონ ოპერატიულ სურათს რო დაუბრუნდეთ, ხო? ჩემის აზრით იქ იყო სამხედრო თვალსაზრისით ესეთი გადაწყვეტილება, ესეთი მოსაზრება, რომ მოეხდინათ დაახლოებით ესე როგორც 3-4 დღეში ხარკოვის ოკუპირება, იქ დაესვათ მარიონეტული ხელისუფლება, რომელიც მზად ყავდათ, როგორც ცნობილი ყავდათ უკვე ბელარუსში ჩაყვანილი. სადაც ერთი კვირის განმავლობაში კიევზე აეყოთ კონტროლი, ეს მათ მისცემდათ საშუალებას, რომ დნეპრის მარცხენა მხარე, ანუ ნოვოროსიას როგორც ეგენი უძახიან, რომ ის ყოფილიყო რუსული კონტროლის ქვეშ და ამავე დროს სამხრეთ მიმართულებაზე ხერსონი ნიკოლაევის მიმართულებიდან ოდესაზე წასვლა, ესე იგი ეს იქნება სამხრეთ აღმოსავლეთ მიმართულები და ამავე დროს პარალელურად ამასთან ერთად სინქრონში საზღვაო დესანტის გადასხმა, რომელიც იგეგმებოდა ოდესაში. ამით ისინი მოახდენდნენ
დერეფნის სახმელეთო დერეფნის გაჭრას ნესისპირეთთან, მოლდოვასთან, შესაბამისად ფაქტურად მოლდოვას კონტროლ ქვეშ ხდება, მოლდოვა ხდებოდა რუსეთის კონტროლ ქვეშ ფაქტურად. და ამავე დროს ახლა თუ დავხედავთ რუკას, კაი გადაცემა, კაი სახელი ქვია რუკა და თუ ესე დავხედავთ რუკა, გამოდიოდა რომ პრინციპში ორი ოპერატიული მარწუხით ხდებოდა ხარკოვი სამხრეთ აღმოსავლეთ მიმართულებიდან დონბასის დაკავება პლუს დინარეზე გასვლა, დნეპრზე გასვლა და ხდებოდა ეს მთლიანად ამ ტერიტორიის რუსეთში აღება, შემდეგ ტერიტორიის კონტროლით. ნუ ეს სამხედრო თვალსაზრისით ესეთი სურათი იყო, ლოგიკა იყო. და აქვე იყო ერთი გათვლა, რომ სპეცსამსახურებმა ამდენი წლების განმავლობაში ისე იმუშავეს, იმდენი ფული დაიხარჯა, რომ ერთი რომ ეს აღმოსავლეთ უკრაინის რუსულენოვანი მოსახლეობა ჩვენკენ გადმოვა და ნუ ყოველ შემთხვევაში პოზიტიურად შეხვდებოდა და მეორე კიევში რაღაც მოხდებოდა და ვინმე იქაური მედვედჩუკი ან მსგავსი ფიგურა ამაზე ძალიან დიდი ფული დაიხარჯა, რაც ვიცით, დიდი მზადება იყო, მათ შორის თქვენაც ახსენეთ, ხო თქვათ რაღაც პოლიტიკური გეგმები ჰქონდათ და იდეა შეგვიძლია ვთქვათ, რომ ანუ თქვენ არ ვიცი რამდენად ეთანხმებით ამ მოსაზრებას, რომ რაღაცნაირ ყირიმში რაც მოხდა ვთქვათ 2014 წელს დაახლოებით ამის გამეორება მოისურვეს ოღონდ თლიანი სახელმწიფოს მასშტაბში ხო რომ ვთქვათ ძალის დემონსტრირება არა იმდენად ვთქვათ იმისთვის რომ კონკრეტული ამოცანების შეასრულონ არამედ თვითონ ძალის დემონსტრირება იყო ვთქვათ ბიზნეს მიღწევის საშუალება ამ შემთხვევაში თქვენ ეთანხმებით ეს შეფასებას რომ ვთქვათ კონდეთ თუ არა მათ კონკრეტული სამხედრო ამოცანები ვთქვათ გათვლილი იმ დონემდე რომ ვთქვათ რამდენი ბენზინი დაჭირდებოდა ვთქვათ იმ რაღაცა მოქვეითთა საბრძოლო მანქანას თუ ასე შემდეგ. ამ დონეზე საერთოდ თქვენ როგორ შტაბ-ეშტილება დაგჭათ როგორც პროფესიონალს, მიდიოდეთ თუ არა მზადება თუ ეს იყო რაღაცნაირი ნაზავი სამხედრო, რაღაც დივერსიული, რაღაც სპეც ოპერაციის, ხო, სახელიც ხო ეგეთი დაარქვეს რაღაცა სპეციალური სამხედრო ოპერაცია, კი ბატონო. იცით რა, რთული სათქმელია, აქ არის ძალიან ბევრი კომპონენტი რა, დაწყებული ორგანიზაციული სტრუქტურიდან, რუსეთში აღებული ძალების ორგანიზაციული სტრუქტურიდან არსებული ვითარებით გამომდინარე, ხო? და მოდით ჩამოთვალოთ ის შეცდომები, რასაც თვლი რომ რუსეთმა დაუშვა, რასაც აი მოყვა შემდგომ ის, მე თვლი რომ აი იგივე დაზვერვა, სადაც და მილიონები ჩაიყარა. აღნიშნულმა დაზვერვა ვერ გახსნა უკრაინის ერთ-ერთი მთავარი გრავიტაციის ცენტრი, სტრატეგიული გრავიტაციის ცენტრი, ეს იყო მოსახლეობის ნება წინააღმდეგობისადმი. ამაზე მეტყველებდა ის ხელში ჩაგდებულ უკრაინის მიერ ხელში ჩაგდებულ ჯავშან ტექნიკაში ის ფარები, გამჭვირვალე ფარები და რეზინის ის ხელკეტები, იმიტომ ფიქრობდნენ რომ შევიდოდნენ და უბრალოდ დაჭირდა წესრიგის დამყარება ცალკეული რაღაც ოპოზიციური დემონსტრანტების წინააღმდეგ. ეს ეროვნული გვარდიის ნაწილების შეყვანა. იგივეს მეტყველებს ისიც რომ ხარკოვში მიმავალ სატანკო კოლონებს ლულები ჰქონდა სტოპორზე. ან მოძრაობისას აჩერებული ლულა უნდა იმაშობოდეს, მოძრაობდეს იყო გაჩერებული და დაყენებული სტოპორზე. ისე შედიოდნენ იმაში, იმიტომ ფიქრობდნენ რომ არ იქნებოდა ეს წინააღმდეგობა. უკვე თავის დანახვით რაღაც პირველადი რაღაც მოწინავე რაზმებიან აი კოლონის სათავეში მყოფი მოწინავე დაცვა, სალაშქრო დაცვა მოახდინა აი ამათთან შეტაკებები და ანჩენ ძირითადად შევიდოდნენ იმაში. ვერ განსაზღვრეს ოპერატიული გრავიტაციის ცენტრი. ეს იყო დასავლეთის დახმარება უკრაინის მიმართ. არ ეგონათ რომ დასავლეთ იქნებოდა ეს ერთიანი, იქ შეიკრებოდა დასავლეთი და მოხდებოდა უკრაინელებისთვის დახმარება. უკვე შემდეგ რაც უფრო დაბლა ჩამოვდივართ, უკვე შეცდომები იზრდება დაზვერვის, მე ვძახე ეს იყო აი გლობალური სურათში თავარი შეცდომები. მე იყო რომ ვერ განისაზღვრა უკრაინის შეერთებული ძალების ბრძოლის უნარიანობა. ვერ განისაზღვრა უკრაინის ზუსტად ვერ იქნა განსაზღვრული უკრაინის საჰაერო თავდაცვის შესაძლებლობა. ვერ იქნა განსაზღვრული უკრაინის აქვია მომარაგების შესაძლებლობა. არ იქნა გათვლილი ის პრობლემები, რაც შეიძლება წარმოქმნოდა მოლაშქრები უკრაინაში ჩამოყალიბებული სახალხო მოლაშქრები და ასე შემდეგ. ტერაბარონა ეგრეთ. ხო, ტერაბარონს და ასე. ნუ იქ კიდევ ბევრი შეიძლება ჩავიდე და ეხლა წარმოვიდგინეთ რომ ესა დომინოს პრინციპი. დაზვერვა მოიტანა ინფორმაცია და შემდეგ ოპერატიული შტაბის ოპერატიული დანაყოფი იწყებს ამ ინფორმაციას, ამ ინფორმაციაზე დაყნობით ოპერატიულ დაგეგმარებას. თავიდან დაწყებული შეცდომა წავიდა უკვე ოპერატიულ დაგეგმარებაში შეცდომები.
იქ ეხლა პრობლემა იყო ზოგადად სტრუქტურული პრობლემა იყო ის რომ საერთოდ საბჭოთა და ეხლა რუსულ ჯარს მით უმეტეს ძალიან დიდი პრობლემა აქვს ეს ლოგისტიკის გამართვის კუთხით, ხო? იყო ესეთი გენერალი პერშინგი, ეს იყო ამერიკის საექსპედიციო კორპუსის მეთაური. მე რაკეტებიც მაგის სახელის იყო, ხო? კი, მაგის სახელობის რაკეტებიც. ეს პირველ მსოფლიო ომის დროს და მას აქვს ნათქვამი, რომ ბრძოლას იგებს ქვეითი, ომს იგებს ლოგისტიკა. ეგრე არის და ესე იგი რო აიღო ჯერ სტრუქტურულად ამერიკულ იგივე დანაყოფთან შედარებით რუსული ორჯერ უფრო სუსტი ლოგისტიკური ხარდაჭერა აქვს. და ამავე დროს გაძეძგილი ამ საარტილერიო საშუალებებით კი მით უმეტეს ამ ბოლო პერიოდში იყო გაძლიერებული ეს ყველაფერი. აღმოჩნდა რომ ის ჯავშან ტექნიკა რომელიც საწყობებში იყო შენახული და ითვლებოდა რომ კარგად შენახული და ასე შემდეგ გამოიყვანეს ჯავშან ტრანსპორტიორები ხო უკრაინის მიმართულებაზე ტალახი რო იყო როგორც წესი დაუშვეს საბურავები რომ კადულად გასულიყო მე რომ მოინდომის უკან გაბერო ამ საბურავებს აღარ გაიბერა იმიტომ რომ ეს რეზინა იყო გაცეცხლი ასე შემდეგ და იქ იმდენი ამას მოყვა იმდენი შეცდომები რომ აი საუბარია რომ ისინი ომობდნენ ესე იგი საბჭოთა მითი წესდებები და აი საბჭოთა წესდებებში ეგეთი ისინი არ იყო ეგეთი აბსურდები რაც იქ ხდებოდა რომ აი ესეთ კოლონა დივიზიის კოლონა ერთ მიმართულებაზე გაჭიმული ჩვეულებრივად უხეშად ეხლა საბჭოთა აქვია წესდებები იქით იყოს მაგრამ იქ განსაზღვრული არის რომ ბრიგადას და დივიზიას ეძლევა არანაკლები ორი მიმართულება უნდა ქონდეს. არანაკლები ორი მიმართულებას უნდა გაიყოს რა. ესე ერთი მასში არ უნდა იყოს გაწელილი კილომეტრობით, ხო? ეს ყველაფერი. და ასე შემდეგ, მაგრამ ახლა რაშია საქმე? იმ პერიოდისთვის რუსეთის შეაღებული ძალები იყო გაცილებით ძლიერი, ვიდრე დღეს ჩვენ ხედავთ. მე ვძახ შეიარაღებით პროფესიონალიზმით, მათ ჰქონდათ სირიის გამოცდილება, საქართველოს გამოცდილება, რომის შემდეგ სერდუკოვის რეფორმები იყო პატივცემული და აი ცდილობდა რომ მაქსიმალურად ცდილობდა რომ ევროპული მას დაახლოებოდა. მერე იყო შოიგუს კონტრრეფორმები, რომ აი ეს დაწყებული რეფორმები გააჩერა და მერე ისევ ძველი შემოყვანა დაიწყო და აი ესეთ იყვნენ როგორ თქვათ, იცი დოქტრინალური ჩიხი შეიქმნა რა ვერც ის გადა ვერც მაგრამ ნებისმიერ შემთხვევაში უფრო მომზადებული იყო ეს წვრთნებისაგან და იმისაგან და აი ეს მომზადებული ჯარი აი ამ უნიჭო ხელმძღვანელობდა აი უნიჭო შეცდომების გამო რომელიც გამოწვეული იყო რა თქმა უნდა ეს მზის სადარისადმი არასწორი მიწოდება იმიტომ რომ რაც მას სიამოვნებდა იმ ინფორმაციის მიწოდებით მოხდა ის რომ აი ეს საუკეთესო ნაწილი რამოდენიმე თვეში გაიხარჯა ასევე ალბათ ცალკე უნდა ვისაუბროთ უკრაინის არმიის ძალიან სწრაფ რეფორმაზე და აღშენებლობაზე, იმიტომ რომ 2014 წელს პრაქტიკაში ვნახეთ, რომ ყირიმი უბრძოლველად დაიკავა რუსეთმა და დონბაშიც საბრძოლო მოქმედებები სამხედრო მოსამსახურიდან რომელიც ყირიმში იდგა 14000-მა კონტრაქტი გააფორმა რუსეთის არმიით და რუსეთის არმიით. და მე უკვე დონბაში როცა დაიწყო ომი, იქაც იმ მომენტში პრაქტიკულად უკრაინის შეაღებული ძალები არ არსებობდა მაშინდელ დროებით მთავრობას ვინმე რო გაეგზავნა და დაიწყო მოხალისეთა ბატალიონების შექმნა და მაშინ გაჩნდა ეს აზოვი, დნეპრი და ასე შემდეგ. მათ რაღაც დონეზე იბრძოლეს, რა თქმა უნდა, ეფექტურად, თუმცა მერე უკვე როდესაც რუსეთი უფრო ღიად ჩაერთვა ამ კონფლიქტში დონბასში, ვერ შეძლეს მას წინააღმდეგობის გაწევა და საბოლოოდ ეს ყველაფერი დამთავრდა მინსკის იმ ცნობილი ხელშეკრულებით, რომელიც ძალიან წამგებიანი პირობებით იყო უკრაინისთვის, მაგრამ სხვა გზა მაშინ უკრაინას არ ჰქონდა. აი სადღაც 2015-დან 2022 წლამდე 7 წელი ძალიან ცოტა დროა იმისთვის, რომ ამ ხელა პროგრესი განიცადოს შეიარაღებულმა ძალებმა. თან უნდა აღინიშნოს ის, რომ ეს არ მოხდა რაღაც მნიშვნელოვანი დასავლური სამხედრო მხარდაჭერით იარაღის გადაცემას გულისხმობ. ხო, ერთადერთი გამონაკლისი იყო, რომ ტრამპის პირველ ვადაში მცირე რაოდენობით ჯაველინები მიიღო უკრაინამ, მაგრამ ჯერ კიდევ დასავლური სამხედრო ემბარგო ადევს უკრაინას, ოდესაც ომი იწყება და მხოლოდ რამდენიმე თვის მერე იწყებს დასავლეთი პირდაპირ ჯერ შედარებით სუბუქ შეიარაღების მიწოდებას, მხოლოდ ტანკსაც წინააღმდეგო და მერე უკვე გადადის ჰაიმარსებზე და ანუ ერთია რომ შეძლეს ეს აწყობა ამის
სისტემის გაწევის წვთნის და მეორე არის რომ ალბათ ერთადერთი და ერთ-ერთი სიკეთე რაც საბჭოთა კავშირისგან უკრაინას დარჩა არის რომ უამრავი შეიარაღება დარჩა მას ტერიტორიაზე, იმიტომ რომ იყვნენ სასაზღვრო რესპუბლიკა მაინც, ხო, განსაკუთრებით ეს თქვენ ახსენეთ უკვე რომ სახელმწიფო დაუდაცვას ვერაფერი მოუღეხა და პრინციპში პირველი რამდენიმე თვე უკრაინამ საბჭოთა საჰაერო თავდაცვის სისტემებით მოახერხა შენარჩუნება და ზოგადად ახლა თანამედროვე ომებს უყურებთ ყველა მოწინააღმდეგე ომის დაწყების პირველ დღესვე ცდილობს რომ გაანადგუროს რადარები და საჰაერო თავდაცვის სისტემები რომ მერე უკვე ცაზე კონტროლი მოიპოვოს და ერთ-ერთი მთავარი რაც რუსეთმა ვერ შეძლო იყო ეგ რომ გვახსოვს ჩვენ აი მასირებულად შველმფრენები ერთად რომ მოფრინავდნენ და 10-დან 5-ს აგდებდნენ ხო აი გადასატანის აზეინტუებით ისიც არ სჭირდებოდათ და ძალიან დაბალ სიმაღლეზე მოიერიშეები და აი ამ პირველ ორ თვეში ეს გამოჩნდა რა რაც იყო ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი. ანუ შედეგი რეფორმების და მოულოდნელი იყო ხა ჩემთვისაც ამ ოფისში ვიჯექით ეს ომი რო იწყებოდა ჩვენ მე მქონდა პირადად განცდა რომ რაღაც აუცილებლად მოხდებოდა, ანუ ამაში აბსოლუტურად დარწმუნებული ვიყავი, მაგრამ სიმართლე რომ გითხრათ, მეც აი ამ ჩიხში მოვეკეცი, რა ჩიხში რომ ერთის მხრივ ჩვენ რა ინფორმაციაც გქონდა, ინფორმაციის 95% ეხებოდა იმას, რომ აი რუსეთის არმიამ რეფორმები განიცა და ამდენი ჯარისკაცი ყავს, ამდენი შეიარაღება აქ. უკრაინაზე ჩვენ პრაქტიკულად არაფერი არ ვიცოდით. რა ყოველ შემთხვევაში ესეთ დონეზე გულისხმობ და მეც მახსოვს აი ომის დაწყების დღეს რომ ვფიქრობდი რომ ეს ოდესაში ეს დესანტის გადასხმა ახსენეთ და მახსოვს რომ ეს რია ნოვოსტი დადო ეს ისა მე მალევე დაიდო რომ ეს საჰაერო თავდაცვის სისტემა და პრაქტიკულად განადგურებულია უკრაინის და ეს პროპაგანდისტური შეტევა და მახსოვს ეს განცდა რომ აი 3 დღეში და 4 დღეში რაღაც მართლა ალბათ დასრულდება თქო და მე იყო მახსოვს 28 თებერვალს თუ გახსოვთ იყო ესეთი პენტაგონი მართავდა საწყის ეტაპზე დახურულ ბრიფინგებს სადაც იყო ეს შეფასებას აუცილებდნენ ამერიკული შეფასება რა იყო და მახსოვს რომ 28 თებერვალს სადღაც ითქვა რომ აი უკრაინაში სამხედრო წინააღმდეგობის შანსი არის რეალური რომ აი წარმატებულად გაუწიონ წინააღმდეგობა რუსებს და აი ეს ნიუსი რომ ნახე უნდა მეთარგმნა უნდა დამეწერა აი რამდენჯერმე გადავამოწმე რომ შეცდომაში ასრულო მე თვითონ მიჭერდა ამის დაჯერება იქიდან გამომდინარე რომ აი ზოგადი განწყობა ესეთი იყო მე რამე გითხოთ ბატონო ვახტანგ აი ყველაზე ესეთი ჩავარდნად რაც მიიჩნევა საწყის ეტაპზე უკრაინული არმიის ესაა მე მგონი სამხრეთის მიმართულება ხო ანუ აქაც ახლა ვიცით რომ საქმეები აღძრული არის იგივე თქვა SBU-ს მაღალჩინოსნების მიმართ ყირიმის სამმართველოს უფროსი დაპატიმრებულია მოადგილე ყოფილი უფროსის გაქცეულია მე მგონი ის სადღაც სერბეთში დააკავეს 700,000 ევროთი თუ ასე შემდეგ ანუ აი სამხრეთში თქვენი აზრით რა მოხდა შეიძლებოდა თუ არა ამის თავიდან არიდება თუ ობიექტური გარემოებები იყო მეტნაკლებად რესურსების უკმარისობის სოციალური ძალის უკმარისობის თუ თქვათ პოლიტიკური მიზანშეწონილებიდან გამომდინარე იმიტომ რომ ეხლა ბოლოსაც ვხედავთ რა მასალებს რომ თქვათ და ჩვენ თვითონაც გვახსოვს რომ პოლიტიკური ხელმძღვანელობა უკრაინის ამბობდა რომ ომი არ იქნება ასე შემდეგ და იყო რამდენიმე ადამიანი თქვა სამხედრო სფეროში იგივე ბუდანოვი იყო ისეთ ვინც ამბობდა რომ ომი იქნება და შესაძლებელია თქვენი აზრით ეს რაც ამის კომბინაცია იყო თქვა სამხრეთში რაც მოხდა ეს ჩავარდა მელიტოპოლში ბერდიანსკში ხერსონში თუ სხვა ობიექტური გარემოებები იყო რომელმაც განაპირობა ის შედეგი რაც დადგა კითხვა არის ერთ კითხვიდან თქვენ მართალი ბრძანეთ საჰაერო უპირატესობის მოპოვება თანამედროვე ომის პირობებში თუ კი შენ გინდა განახორციელო ისეთი ომი, აწარმო ისეთი ომი როგორც იყო თქვა სპარსეთის ყურეში ან ის თანამედროვე ტიპის ომები რომლისთვისაც ფაქტიურად იყო მზადება და იმისთვის რისი ჯარით შეიქმნა ყალიბდებოდა რუსეთში ხო აღმოჩნდა რომ რუსებმა მოინდომეს უკრაინაში განეხორციელებინათ უდაბნოს ქარიშხალი, ოღონდ საბჭოთა მენტალიტეტით. აღმოჩნდა რომ ის თავარი ისა, ვინც აი უდაბნოს ქარიშხალის გამახორციელებელი იყო შუარგოლი და დაბალი რგოლი ოფიცრებს არ იყო მზად ამისთვის. ზედარგოლი არ იყო მზად, რომ ეს ოფიცრები ემართა და ამათ არ ქონდათ ის ნება და ის თავისუფლება რომ ინიციატივა გამოეჩინათ ბრძოლის ველზე. ახლა ამას ბევრი რაღაც მოყვება ზოგადად ვიძახი ახლა ამას მოყვებოდა ის რომ აღმოჩნდა რომ ჯავშან ტექნიკის გარეშე ბრძოლა არ შეუძლია, ჯავშან ტექნიკასთან ერთად ბრძოლა არ შეუძლია, ქალაქ დასახლებულ პუნქტში ბრძოლა პრობლემურია და ასე შემდეგ. ღამე ბრძოლა პრობლემური აქვს და ასე შემდეგ. ნუ მაშინ დრონებისი არ იყო რა შედარებით.
მაგრამ ეხლა მაგალითი რო ავიღოთ იგივე, ხო? 2 კვირა იყო, უდამოს ქარიშხალ 2 კვირა იყო სახერო კამპანია. 2 კვირა, როცა 2000 თვითმფრინავი მონაწილეობდა დღეში ფრენა იყო 2000 თვითმფრინავის თვითმფრინავი გაფრენა. და აი ამ პირობებში ეს ამით შეძლეს რომ მოიპოვეს სახარო ბატონობა და შემდეგ სახმელეთო ოპერაცია იყო 4 დღე. პრობლემა შეიქმნა უკვე ტრანზიტული ფაზის დროს, როცა საომარი მთავრდება და სამოქალაქოს გადადიხარდა, ეს სხვა ცალკე თემა არის, მაგრამ ფაქტი იყო რომ თუ შენ ეს გინდა სახარო ოპერაციები უნდა მოიპოვო, სახარო ბატონობა უნდა მოიპოვო. რატომ მოახერხეს ებრაელებმა და ამერიკამ ესე დაებომბათ ირანი რომ ერთი თვითმფრინავი არ დაუკარგიათ, ხო? რატომ მოხდა რომ ისე შევიდნენ იმაში ვენესუელაში რომ იმიტომ რომ საჰერო უპირატესობა მოიპოვეს. ის ბოლო ტექნოლოგიური და ბოლო რადარები ჩინეთის მიერ მიცემული და საბჭოთა საჰერო თავდაცვის სისტემები, რუსული საჰერო თავდაცვის სისტემები, რომელიც გადაეცა ვენესუელას, არც ერთმა არ იმუშავა, ერთ დღეში დააჩუმეს ყველაფერი, ხო? ეს არის აი ეს როცა გინდა რაღაცის გაკეთება, იმის თავი უნდა ქონდეს რომ ის გააკეთო. ეს არ არის მხოლოდ შეიარაღება, ეს არის მენტალიტეტი. ეხლა კიდევ ერთი კითხვა იყო საინტერესო, როგორ მოახერხა უკრაინამ ესე განვითარება და მე ვიყო თქვენ კითხვაზე გადმოვალ. იცი ეს მოხდა ჩემ თვალწინ, სხვათა შორის, იმიტომ რომ 2014 პირველად როცა იყო Rapid Trident-ის სწავლება, ამერიკული სწავლება უკრაინაში, როცა დაიწყეს აქტიურად ეს სწავლებების ჩატარება, მე ვიყავი იქ და ყველა ამ სწავლებაზე ფაქტიურად ყველა სწავლებას ვესწრებოდი და ქართული დანაყოფი მუდმივად მონაწილეობდა, ეს იყო ოცეული, ეს იყო საშტაბო ჯგუფი და ასე შემდეგ. და ესე ძალიან კარგად მახსოვს, როგორ დაძლებდნენ უკრაინელები ჩვენ ბიჭებს და ბლოკნოტი და ფანქარი და იწერდნენ ყველაფერს და იმუშავებდნენ ჩვენს ასწავლიდნენ ბევრ რაღაცას. ერთ-ერთი საჩვენებელი ის იყო ჩვენი დანაყოფი იყო, რომელიც ხებს ავარჯიშებდა და ასწავლეთ. სხვა შორის იქ ნატოს ქვეყნებიც იყვნენ, იგივე ბალტიის ქვეყნები, რომელსაც ჩვენები უტარებდნენ კიდევ წვრთნებს. რაც შეეხება, ხო, მე ისე ძალიან კარგად მახსოვს, ჟიგულებით როგორ დაყავდათ ეს ამერიკელი ინსტრუქტორები და გზაში ეხვეწებოდნენ, რომ ბენზინი ჩაგვისხით თუ შეიძლება. აი ესე იწყებოდა. მაგრამ ისე სწრაფად ხდებოდა ესე იგი რეფორმირება აი ამ იმის, ხო? აი თვალსა და ხელშუა იცვლებოდა და შესაძლებლობები, აი ბოლო წლებში უკვე რომ სადღაც 2016-2017-ში აბსოლუტურად სხვა შეაღებულ ძალებთან ქონდა საქმე უკრაინებზე ვიძახი. ეხლა ისიც რომ ეხლა ბევრი სასაცილო იყო რომ ეს საბავშვო ბაღის ეზოებში ხის ავტომატებით რო ვარჯიშობდნენ ეს მოქალაქეები და ქალები და ბავშვი ეს ბევრი სასაცილო იყო, მაგრამ ეს არის კიდევ ერთხელ ამტკიცებს ერთ ძალიან მნიშვნელოვან ფაქტორს. შეიძლება ოპერატულ გათვლებში შეიყვანო, ხო? იქ შეიყვანო ტანკების რაოდენობა, თვითმფრინავის რაოდენობა, რაკეტების რაოდენობა, ჯარების რაოდენობა და ესენი ერთმანეთს კოეფიციენტი მისცე, გაამრავლო და ესენი ამრავლო და შენ იღებ შენ საბრძოლო შესაძლებლობას, მაგრამ თუ ეს შენი საბრძოლო სულისკვეთება არის ნულის ტოლი, რაც არ უნდა გაამრავლო ნულზე მიიღებ ნულს. აი ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი უკრაინელების, რომელიც აი ამ 2014-ის შემდეგ რუსების დიდი დახმარებით ხდებოდა აი გაბოროტება და აი ჩამოყალიბების პროცესი ფაქტურად ხდებოდა. ძალიან კარგად მახსოვს უკრაინელი გენერალ შტაბის უფროსის მაშინდელი სიტყვები და სულ იმას ვიმეორებ, რომ პუტინმა შეძლო ის, რაც ვერ შეძლო ვერც ერთმა რუსმა იმპერატორმა. საბოლოოდ გააცალკევა ეს ორი ხალხი ერთმანეთისგან. ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი და ერთი მასალა და ერთ ამბავს მოგიყვებით და აღარ გაიგზავნე თქვენ კითხვა გადავალ. ნაიცა ვიეტნამის ომი დაიწყო 64-ში თუ 65-ში, ხო? 64-ში დაიწყო, 64-ში იყო პირველი დიდი 79-ში გახდა პრეზიდენტი ნიქსონი. პრეზიდენტ ნიქსონი მოსვლის თანავ თავის შტაბს თხოვა, რომ აი მაშინ კომპიუტერები, დიდი კომპიუტერები და ის რო იყო, რომ ინფორმაცია შეიტანეს ყველაფერი ინფორმაცია, რესურსები, ადამიანური პოტენციალი, ეკონომიკური, რა ქვია, შეიარაღება, ყველაფერი შეიტანეს ვიეტნამი და შეფარდებს ამერიკის შეფარდებს და კითხვა იყო ესეთი, რომ ესე იგი, როდის გაიმარჯვებს ამერიკა? და კომპიუტერმა უპასუხა 1964-ში. მაგრამ ხო გეუბნებთ ეს არის ამიტომ არის რომ არის სამხედრო მეცნიერება და არის სამხედრო ხელოვნება.
იმიტომ რომ ერთი მეორეს არ შეიძლება ყოველმუდმივად ერთად არის, მაგრამ მარტო ის რომ გაითვალო ეს კახალდი გახსოვს დამუშა. ხო, ესე არ არის. აქ ძალიან მნიშვნელობა არის, აი რაც თქვი რომ გრავიტაციის მთავარი სტრატეგიული ცენტრი იყო მოსახლეობის წინააღმდეგობის უნარი და სურვილი, ეს ნება. საბოლოო ჯამში დიდი ომები არის ნება და რესურსები, ხო? ეს რესურსები მარტო რაოდენობა არ არის, ეგ ტექნოლოგიაც შედის და ასე შემდეგ. ეხლა დავუბრუნდეთ თქვენ კითხვას, ხო? თქვენი კითხვა იყო სამხრეთში რა მოხდა თქვენი? ხო, სამხრეთის მույსა. აქ მინიმუმ იყო უნარობა, არასწორი გადაწყვეტილება, ხა წამოდეთ ყირიმი, ხო? ყირიმიდან არის მხოლოდ 2 ძალიან ვიწრო გამოსასვლელი. ხო, ყელიც არ არის, აი რაღაც 1 კილომეტრიანი ის არის სიგანის მე მგონი, რომელიც გამოდის და გვერდით არის ფლობადი ჭაობივით ზღვა, მკვდარ ზღვას უძახიან. და აი ამ ვიწრო ყელიდან ისე გამოვიდა რუსების შეერთებული ძალები და ისე მოკვეთა მარიუპოლი, აი ესე იგი დასავლეთი მხრიდან ისე მოიკვეთა ეს დასახლებული მარიუპოლი ქალაქი და ისე მოხდა ორივე მხრიდან შეტევის განხორციელება, რომ ფაქტურად წინააღმდეგობა არ შეხვედრიათ. არც ერთი ხიდი არ ხო, შონგარის ხიდიც გადავიდნენ თავად ეგა კიდე რომ ნიკოლაევთან გააჩერეს რეალურად, ხერსონიც ეგრე აიღეს. არის რუსებისთვის, რაც იყო რუსების იყო დნეპრის გადაღება. იმიტომ რომ იმ რესურსებით, რომელიც მას გააჩნდათ, ხო, აღმოჩნდა რომ ახლა მდინარის გადაღება ესე მარტივი არ არის. მათ მოახერხეს გადავიდნენ იქით. ხერსონი დაიკავეს და ნიკოლაევთან როგორც თქვენ ძალიან დიდ პლაცდარმი შეიქმნა. ეგ შეიძლება მე მთელი ჯარების გადაყვანა ის, მაგრამ აი ეს შეიქმნა და ეს არ ვიცი, მოღალატეობა იყო, უნარობა იყო, ზოგადი პანიკა იყო, მაგრამ ნებისმიერ შემთხვევაში ეს უნარობას ნიშნავს. და ამან გამოიწვია ის მარიუპოლის ეპოპეა, ჩემი საზრით. კიდევ ერთხელ ვიძახე, მე რა უფლება მაქვს იმათ, ჩემი საზრით მარიუპოლიც უნდა დაეტოვებინათ. ეს მინდოდა მეკითხა თქვენ, მე ბევრი შეფასება მომისმენია უცხოელი ექსპერტების, რომ მაინდა-მაინც ბრძოლი გადაწყვეტილება არ იყო იმ 2 ბრიგადის დატოვება იმ პირობებში, რა პირობებში ისინი აღმოჩნდნენ, იმიტომ რომ ეს 2 ბრიგადა პრაქტიკულად გაიწირა როგორც მინიმუმ ტყვეობისთვის საუკეთესო შემთხვევაში. თქვენი აზრით ესეც თქვა რაღაცა ხوار იყო პოლიტიკური ლოგიკის დომინაცია წმინდა სამხედრო ლოგიკაზე რაღაცნაირად. ძნელი სათქმელია. იცით რა, როცა დიდი ომი არის, ახლა ეგრეთ წოდებული ისე კლასიკოსებს რო დაუბრუნდით, ხო, კლაუზევიც არის ომის ნისლი. ომის ბურუსი. ძალიან ძნელია რა ხდება. იქ იყო მომენტი, როცა შეიძლება გამოეყვანათ ეს დანაყოფები. იყო მომენტი, როცა ეს ჩაიკეტა. ეს შესაძლებლობა ჩაიკეტა. ეხლა ალყაში ბრძოლა, ეს არ არის ყოველთვის, ეს რა ქვია, კატასტროფა. თავის ხელოვნებაში ალყაში ბრძოლა და ალყიდან გამოსვლა, ეს ცალკე სახეობაა საომარი მოქმედებების, ხო, საბრძოლო მოქმედებების. მაგრამ ის რომ შენ ალყიდან გამოსვლისას ვერ ეხმარები, ხო, არ აგავს შენ მის თავი რომ დაეხმარო, ეს ნიშნავს რომ იქ ჩატოვებ ამ ხალხს. იყო სანამ ის ვიწრო ყელი იყო, იქ შეიძლება იყო რომ აი გადაწყვეტის მიღებამ დაიგვიანა, იმან პოლიტიკურად არასწორი არ იქნებოდა გამართლებული ეს მიტოვება ქალაქიდან გამოყვანა და ასე შემდეგ. ჩემისაც, მაგრამ აი ამა გამოიწვია ის რომ ისე ჩაიკეტა ეს გამოსასვლელი რომ ვეღარ მოხერხდა აი აქედან გამოყვანა აი ამ დანაყოფით და შედეგად ახლა იქ ტყვედ ჩავარდნაც დაკარგვა რა ის და ამ დროს ყველაზე საუკეთესო და ბრძოლის უნარიანი აზოვის დანაყოფები იყვნენ იქ ხო აი ამ მარიუპოლში და როგორც იბრძოლეს ყველამ დავნახეთ ხო ის ხათაშორის 2014-ში გაათავისუფლეს მათ მარიუპოლი იმიტომ რომ რაღაც რა თქმა უნდა იქ რეგულარული არმია არ იდგა რუსეთის მაგრამ ამ ეგრეთ წოდებულ სეპარატისტებს და ცნობილი კადრებია ეს BMP რო შედის გადაკეტილ გზაზე. რომელსაც ზის მიხაილ დრაპატია მაგ ქვეით საბრძოლო მანქანას მართავს მაგ კადრებში რაც გვაქვს თანახი მიხაილ დრაპატი რომელიც დღეს არის მე მგონი გაერთიანებული ძალების ხელმძღვანელი არის ბოლო თანამდებობა რაც ჰქონდა და აი ეს კუპიანსკის ოპერაციაც მაგას მიეწერება და ზოგადად უკრაინულ პრესაში რაც იწერებოდა სირსკის ესეთ თავარ შემცვლელად მას მოიაზრებდა. იცით და მარიუპოლი ითვლებოდა კიდევ ერთხელ აი თქვენი დასახელებიდან გამომდინარე ლუკას რო დავხედოთ მარიუპოლი ითვლებოდა თავარ შემაკავებელ ჯებირად ძირითადი ძალებს აი
დონეცკი, ლუგანსკი და მომავალი ძირითადი ძალების, იმიტომ რომ თვლიდან რომ ახლა ყირიმიდან გამოსვლა გაცილებით რთული იქნებოდა მოწინააღმდეგისთვის რა. ხო და აი აქედან ეს რო დაიღეს და ეს აკავებდა და მთელი ძალისხმევაც აქეთკენ იყო, იმედი ჰქონდათ რომ იქ უკვე მელიტოპოლი და ის არ დაითმებოდა, იქაც მოხდებოდა შემაკავებელი ისეთ ხო მოქმედება. ისე სწრაფად მოხდა მათი დატოვება რომ ჩამოიშალა ფაქტურად ესენი დარჩნენ, ახლა უკრაინელებს ზოგადად მე მაქვს მომენტი სადღაც იქ სწავლა და კაი დიდი ხანი ურთიერთობა მათთან საკმაოდ ჯიუტი ხალხია და მით უმეტეს აი ეს სიჯუტე აყვანილი აი ამ მოწინააღმდეგის მიმართ სიძულვში ხო თავის იმას ფაქტორს აი მას აჩვენებდა რაციონალურობას ჩამოხონდა ხო მაგრამ აი ხო გეუბნეთ მაგრამ ჩემის აზრით უფრო ის იქნებოდა ალბათ უფრო მოქნილი რომ ეს შეენარჩუნებიდნენ ეს ძალები და თავის დროზე გამოეყვანენ მაგრამ ვერ მოხერხდა არ ხდება ყველაფერი ისე როგორც გეგმა ხო ტაისონი როგორც იძახდა ყველას აქვს გეგმა სამყაროში არ მოხდება ხო და აი მოკლედ ეს არ მოხდა მეორე შემთხვევა რაც აი არ ვიცი აი ეს კულუარული იყო როგორ იყო საუბრები მაგრამ ხერსონიდან რუსების გასვლაზას ისე გავიდა მთელი დივიზია იმ ხიდზე რომ დარტყმა არ ყოფილა მათზე ამაზე კარგი შესაძლებლობა უკრაინელებს აი ესე გაენადგურებინათ რუსები და ყველაზე ძოლისუნარიანი დანაყოფები იყო ხო რომ კი თან ხერსონში შესული როცა შენ მიდიხარ თან ახლა როგორ არის ხო ეს გამოთქმა ხო უკან დახოლ მტრების ხრებზე გადასე იმიტომ რომ ყველაზე არეული მოწინააღმდეგე მაშინა ეს როცა უკან იხევს ეს ცალკე თემა უკან დახევა ცალკე სირთულის სამხედრო ოპერაცია ეხლა წარმოიდგინეთ რა შეფარდებებია ხო თქვა თავდაცვაში ყოფის დანაკარგი სამჯერ უფრო ნაკლებია ვიდრე შეტევაში მყოფის მაგრამ უკან დახეულის დანაკარგები იგივეა რაც შეტევაში მყოფის ანუ ეს უკან დახევაც რაღაც შეთანხმების ნაწილი იყო ხო არ ვიცი მე რაღაც ესეთი შტაბეჭდება დამრჩა ჩვენ ახლა ვსაუბრობთ უკვე მეორე ეტაპზე აი ამ 2022-ის ოქტომბერ-ნოემბერი უკვე ჰაიმარსები აქვს უკრაინას და იბომბება ის ხიდები რომელიც აკავშირებს ხერსონს დნეპრის აქეთა სანაპიროსთან და საერთოდ კონცენტრირება დაიწყო რა ხერსონი ხიდები გახდა დისფუნქციური შეუძლებელი გახდა ამ საარმიო ქვედანაყოფის მომარაგება რუსეთის, ამიტომ გადაწყვიტეს სულოვიკინი მაშინ ახალი დანიშნული იყო და გენერალი არმაგედონი და მან გამოაცხადა ისეთი რიხიანი სიტყვებით, რომ უკან იხევდა. თული გადაწყვეტილება უნდა მივიღოთო, ესეთი იყო. რა თქოინეს, მას ათქოინეს, იმიტომ რომ ის თვითონ არაფერს არ წყვიტავდა. თუმცა აი შეგვიძლია თქვა, რომ ალბათ ეს იყო რუსეთის არმიის ყველაზე ესეთი მოწყვლადი მომენტი. ეს მომენტი, როცა ჯერ მობილიზაცია არ აქვს ეს დაწყება. ერთ-ერთი მე ვიტყოდი ხარკოვის კონცერტები იყო ძალიან მნიშვნელოვანი. 7 სექტემბერს იწყება ხარკოვში. ამბები და ნოემბერში სრულდება ხერსონით პრაქტიკულად ეს ხო, ნუ ახლა თქვენ უფრო ზუსტად დასახელებთ თარიღებს, პერიოდებს, მაგრამ ფაქტური იყო, რომ აი ეს პერიოდი ქონდა უკრაინელებს და ამათ უნდა შეეძლოთ უკრაინელებს ეს პერიოდი ალბათ უფრო კარგად გამოიყენა. მე არ ვიცი იმის უკან რა იდგა. ეხლა თავიდანვე ხო დასავლეთი იყო იმას შეგვებული, რომ უკრაინა დაეცემოდა. მაგრამ ეს არ ნიშნავდა, რომ დასავლეთი თვლიდა, რომ უკრაინაში წინააღმდეგობა არ იქნებოდა, ამიტომ შევიდა ეს ძირითადად ენლო და ეს ტანკსაწინააღმდეგო საშუალებები და აი ესეთ საშუალებებს სუბუქია შეიარაღება, რომ პარტიზანული ომის და წინააღმდეგობის მოძრაობისთვის დახმარებოდნენ და მე რო დაინახეს დგანან იბრძვიან, მე წავიდა უკვე აღმოსავლეთ ევროპული საწყობებიდან საბჭოთა ტექნიკის გადაცემა ხო, იმიტომ რომ რაზეც იცოდე, რაზეც ნავარჯიშები იყვნენ უკრაინელი, მაგრამ აქ ახლა ამას დაემატა აი ის რესურსი, სამხედრო სამრეწველო რესურსი, რომელიც უკრაინას ყოველთვის ჰქონდა. და ის კულიბინები ხო, რომლებიც აი მაშინ რა ქვია ავტოსადგომში მუხლებზე აწყობდნენ ამ დრონებს, იგონებდნენ რაღაც ახალ სიახლეებს და იყენებდნენ ამას ძალიან აქტიურად და ძალიან სწორად ბრძოლის ველზე. კი, ანუ ეს მათი ერთ-ერთი ყველაზე დიდი უპირატესობაა, მგონი ეს გამომგონებლობის და კრეატიულობა, ხო, ეს რაღაცნაირი. კი, და პრაქტიკა მათის მისცა პრაქტიკულად ახლა ესეთი დღეს ევროპული ქვეყანა პოლონეთმა ვნახეთ როგორც იმოქმედა რუსული ზონების წინააღმდეგ და ფაქტია პრაქტიკულად ვერაფერი ვერ გააკეთეს და ზოგადად დღეს უკრაინელის სამხედროები გერმანელებს და ბრიტანელებს ასწავლიან ზონების გამოყენებას და ამ დასავლური ქვეყნებისთვის თავი თავის ტკივილია ის რომ ეგრე იაფად როგორ აწარმოონ ეგეთი ეფექტური ზონები და აი მაგას სხვა ტიპის ინოვაციური აზონება ჭირდება თორე კარგ დრონს რა თქმა უნდა ლოქჰედ მარტინის დაამზადებს მაგრამ
ის თუ იმაზე ძვირი იქნება, აი აქ მანდ ეგაა თავი, რაც მათ შეძლეს. აი ზუსტად აზრს გავაგრძელებ, იგივე ბრიტანეთში ხო ის ოქტოპუსები მზადდება, ეს არის დრონს საწინააღმდეგო დრონი. რომელსაც უკრაინელი ინჟინრები აწარმოებენ ბრიტანეთში. ბრიტანის საწარმო, ბრიტანეთის ტექნოლოგია, უკრაინელი ინჟინრები აკეთებენ ამას აწარმოებენ. და ეს დაჩქარებული არის თვითონ ეს პროცესი, ანუ წარმოება ველი. დაჩქარებული იმდენად რომ ის არ გადის იქ ლაბორატორიულ და საველე შემოწმებად. ესე ეგრევე მიდის ბრძოლის ველზე და იქნა ფიდბექი ბრუნდება თუ რა არის ხო რა ამიტომ დაჩქარებულად არის. ამავე დროს გერმანიასთან ერთად იწყებს უკრაინა დრონების წარმოებას, გადაწყვეტილება მიღებული. ამავე დროს შვედები ეხმარებიან, შვედები აკეთებენ ამ დრონებს და ასე შემდეგ და ასე. ცალკე ეხა დრონზე ყველას წარმოგვიდგენია საჰაერო დრონი, მაგრამ მე მგონი უკრაინელების ყველაზე მაგარი გამოგონება საზღვაო დრონებია, რომლებიც ესე მასობრივად ჩვენს ხომში მანამდე არ გვინახავს. ეს ყველაზე სიახლოვეს უწოდებენ, რომელმაც პრაქტიკულად ეხა საწყის ეტაპზე მათ ხომალ საწინააღმდეგო რაკეტები გამოიყენეს რუსების შეცდომების გამო ნეპტუნები, მაგრამ ამის შემდეგ თავარი ზიანი რაც მიადგა რუსეთის ფლოტს და შავი ზღვის ფლოტი ალბათ ყველაზე მეტად დაზიანებული ქვედანაყოფია რუსეთის არმიის ამ ომში იყო ეს საზღვაო ზონები, რომლებმაც ჯერ ყირიმის ბლოკადა მოახდინეს და ეხა უკვე ნოვოროსისკის პორტში გემის აფეთქება ჩვეულებრივი ამბავი გახდა და მანძილი ოდესიდან ნოვოროსისკამდე არის უზარმაზარი, ხო რა? მე ზოგადად შავი ზღვის ფლოტზე ძალიან დათარცული ფლოტი არის, სიმართლე რომ გითხრათ, ეს ორჯერ ჩაძირეს თვითონ რუსებმა თავის ერთხელ საბჭოთა კავშირში, ერთხელ იმას აქვია ყირიმის ომის დროს. მაგრამ ძირითადად საბჭოთა კავშირში პირველ მსოფლიო ომის დროს. მაგრამ ყველა რუსეთს საერთოდ საზღვაო ძალების, რუსეთის საზღვაო ძალების ბოლო საზღვაო ბრძოლაში გამარჯვება იყო 1823 წელს სინოპის ბრძოლა ნახიმოვის დროს. იმის შემდეგ საზღვაო ბრძოლა რუსებს არ მოუგიათ. სხვაზე ბრძოლა აღარ მოუგიათ. ხო, ნუ ეს არ არის მათი საქმე ეს ფლოტი, მაგრამ ეს მაგრამ ხო. და ეხლა წარმოიდგინეთ, რომ აი ამ ბალტიის ფლოტი იყო ოთი გაგზავნილი. ეხლა წარმოიდგინეთ, რომ ქვეყანას, რომელსაც გაუნადგურეს საზღვაო ძალები, უკრაინას გულისხმობ. ეს ქვეყანა ბრიტანელებს საკმაოდ კაი დახმარება იყო თუნდაც აი ამ დრონების შექმნაში და ასე შემდეგ, იგივე ნეპტუნის გადაკეთებაში, გრძელი ნეპტუნა და ასე შემდეგ, მაგრამ რა მნიშვნელობა აქვს ამას? 33 ხომალდი დაუზიანა და ჩაუძირა შავი ზღვის ფლოტს ქვეყანა, რომელსაც საზღვაო ძალები არ აქვს. და ფლაგმანი ეს თორე? ნუ ფლაგმანი, ნუ ეს არის ჯერ გაუშვეს და მე ჩაძირეს და. ხაცროი ძალიან საინტერესო ისტორია აქვს, აღმოჩნდა რომ მე მგონი მაგ გემისთვის მე მგონი ძველი საბჭოთა ის გემი არის და თავიდან სხვა სახის არატოვით რაღაც სხვა ერქვა. ხო, ნუ მაშინ ეს იყო, რა ქვია, მე იყო ქალაქის სახელი იყო, თბილისიც იყო, ისიც იყო. 90-იანებში მას ყვა ერქმევა 90-იანებში, როდესაც ამ გემს სჭირდება რემონტი, ფული არ აქვს შავი ზღვის ფლოტს და ამ ფულს აძლევს ლუშკოვი მოსკოვის ბიუჯეტიდან. უნდათ იქაურ გენერლებს თუ ადმირალებს უნდათ რომ ლუშკოვის სახელი დაარქვან ამ გემს, მაგრამ ეს მიიჩნევა რომ ძალიან უხერხული არის და არქვევან მოსკოვას. ანუ უიღბლო გემი აღმოჩნდა. ბატონო ხა აქ მივედით კიდე ერთ თემაზე, რაც მინდოდა თქვენთან საუბარი. აი ამ ფლოტი ვახსენეთ და პრაქტიკულად 2023 წლის კონტრიერიშის დროს, უკრაინის კონტრიერიშის დროს, თუ შეგვიძლია ვთქვათ, რომ რამე კონტექსტში და რაიმე თქვა ასპექტში წარმატებული იყო ეს კონტრიერიში, სწორედ იყო აი ამ საზღვაო დომეინში, ხო? ანუ როცა პრაქტიკულად ნახეთ, რომ პირველი დარტყმა მეიტანეს წყალქვეშა ნავებზე, დოკებზე და ასე შემდეგ. მინდა კითხოთ 2023 წლის კონტრიერიშზე. მე მახსოვს ბევრი იწერებოდა ამ ირგვლივ სანამ ეს კონტრიერიში დაიწყებოდა 1 წლის თავზე ომის დაწყების უკრაინაში ვიყავი, იქაც ვესაუბრე, გამაუცა ამან რომ ყველგან იყო ეს რეკლამები და ბანერები იმაზე რომ აი ვიწყებთ კონტროლ ხო ბრიგადა ნასტოპუ და რაღაც ესეთ გაწევრიანდით და ეს ყველაფერი და მოლოდინით სიმართლე ვთქვა, ბევრად უფრო ისეთი ამაღლებული და პოზიტიური იყო. მაგრამ რაც უფრო უახლოვდით თქვათ აი ამ პერიოდს, როცა დაწყებულიყო, უფრო და უფრო აშკარა იყო რომ მცირდებოდა აი ეს რაღაცნაირი მოლოდინები ამ ყველაფრისგან და საბოლოოდ ყველაფერი ისე გამვითარდა, როგორც გამვითარდა. ცოტა ხნის წინ ნახეთ ვალერი ზალუჟნის კონტროვერსიული ინტერვიუ ამასთან დაკავშირებით.
თქვენი შეფასება როგორი არის 2023 წლის კონტრიერიშის სად იყო შეცდომა დაშვებული და შეიძლებოდა თუ არა საერთოდ იმ პირობებში რა პირობებში ეს კონტრიერიში დაიწყო ის წარმატებული ყოფილიყო იცით რა მიმართულება იყო გასწორი მიმართულება იყო ზუსტად ეს იყო მიმოჩადებული აზოვიზუალიზ გასვლა და გახლე ორად რუსული დაჯგუფების რაც ეს სწორი მიმართულება ეს არის ომის პარადოქსები ზუსტად კაი გადაწყვეტილება არის ამავე დროს შეიძლება იყოს ცუდი შედეგის მომტანი რა იმიტომ მოწინააღმდეგისთვისაც ეს ნაცვლი ხო პროგნოზირებადი იყო რასაც მოყვა იგივე სუროვიკინის ეს ხაზებს გააკეთა და აქ რუსებმა გააკეთეს მთელი თავდაცვის სისტემა. თავდაცვის სისტემა ეს არის ეს შედგა 5 კომპონენტისაგან. ეს არის საინჟინრო საშუალებები, საბრძოლო წყობა, ტანკსაწინააღმდეგო სისტემა, ჰაერსაწინააღმდეგო სისტემა, დესანტსაწინააღმდეგო სისტემა და საინჟინრო სისტემა. ეს ყველაფერი იყო ჩადებული ამაში. თლიანი მთელი პროფილით იყო. ანუ სახელმწიფო პრინციპით იყო აგებული. ხო, აბსოლუტურად პროფილით იყო, იქ იყო ესკარპები, კონტრესკარპები, ანუ ტანკსაწინააღმდეგო თხრილები, სხვა ტიპის არის. იქ იყო დანაღმული ველები, იქ იყო ბოцკიტები და ასე შემდეგ და ასე. ნუ ბოцკიტები დრაკონის კბილებს უძახიან, ცოტა სხვა არის ბოцკიტებსა სხვა. მანუ ყველაფერი იყო თან მავთუხლათები და დანაღმული ველი და ძალიან აქტიურად იყო გამოყენებული ამ შემთხვევაში ზემლიძელია თუ არ ვწდები, ესეთი არის დანაღმვის დისტანციური დანაღმვის სისტემა, რომელიც წარმოიდგინეთ რომ ახლა უკრაინელებს ჰქონდათ ესე იგი დაგრძელებული განაღმვის საშუალებები ეს ამერიკული რომელიც ისვრის ფეთქდება და ვიწრო ზოლზე გადის აფეთქებს ამ იმას პატარა ბილიქს აკეთებს ბილიქს აკეთებს სადაც გადის მე ტექნიკა მაგრამ აი ამ ზემლიძელიამ შეძლო ის რომ უკვე დაწყებული შეტევაში ხდებოდა მოწყვეტა იმისი რა ქვია რეზერვების გადმოადგილებული იმაზე რომელიც გაწმინდავდა და შემოდიოდა მე მასში ხდებოდა ამით დანაღმა რაც ხდებოდა ფერხდებოდა ეს ყველაფერი ჩერდებოდა артиლერიის ცეცხლი და ტემპს კარგავს აქ იყო შეცდომა პირველი არ იყო მოულოდნელობის ეფექტი არ იყო შეიძლება ელაპარაკო კონტრ იერიშზე მაგრამ შეიყვანოს შეცდომაში მასთან დაკავშირებით აი მოულოდნელობის ეფექტი იყო ძალიან კარგი გამოსდა ხარკოვის მიმართულების კონტრიერიშის დროს როდესაც აი აბსოლუტურად ეგონათ რუსებს რომ ლიმანის მიმართულებაზე გამაგრდებოდნენ უკრაინელი და რაღაც გადაჯგუფ ამ დროს ვითომ როტაცია დაიწყეს და გამოიყენეს მედიაში ხერსონ აი მოკლედ მოულოდნელობის ეფექტი ეს არნიშნავს რომ შენ ტაქტიკურ მოულოდნელობას მიაღწევ, მაგრამ ოპერატიულ მოულოდნელობას შემიღწევადი იყო. შეიძლება და სხვაგან რაღაც გაეკეთებინა, ხა ძნელი აქვს კიდევ ერთხელ ვიძახე ხოლმე. სხვა სპრის ომში ბძენიას ვარიანტში აგზივარ და ვარჩევთ, მაგრამ იქ ყოველ შემთხვევაში შეიძლებოდა რომ რაღაცა fake, ну, საბრძოლო ხიდით რაღაცა გაეკეთებინათ. რომელიც სხვა მიმართულებაზე და დაერტყათ ამ პირიქით სხვა მიმართულებიდან შემოსულ შეიძლება უფრო გრძელი გზა ყოფილიყო უფრო მომგებიანი ვიდრე ყველა აი ზალუჟნის საუბრობდა იმაზე რომ რეზერვებიც რაც ქონდა ისიც ბევრ სხვადასხვა მიმართულებაზე წავიდა ანუ იქ ბახმუტის მიმართულება მაგაზეც მინდა კითხოთ ბარემ რომ აი ვიდრე ბახმუტზე გადავალთ ამ კონშეტევაზე ვიტყვი რამდენიმე ფაქტორს ასახელებენ ერთი არის ის რომ მაშინ ეხლა დღესაც პრობლემა უკრაინისთვის საკმარისი საჰაერო თავდაცვის სისტემა მაშინ კიდევ უფრო დეფიციტური იყო ახალი დაწყებული იყო დასავლური სისტემის მიწოდება და არჩევანი იყო გასაკეთებელი ქალაქები დაუიცვათ თუ ეს სისტემები ფრონტთან ახლოს მივიტანოთ იმიტომ რომ როდესაც თქვენ მივენახსენები ამ რაღაც ხვრელი კეთდებოდა ამ დანაღმულ ველებზე იქ რაღაც კოლონა იწყებდა გარღვევას, მე რუსული შონფენები მოდიოდნენ და ანუ კონჩეტევის დაწყება, როდესაც ცას მოწინააღმდეგე აკონტროლებს, პრაქტიკულად სუიციდია, ხო? იმიტომ რომ და ამათ არ ქონდათ მაშინ საკმარისი საჰაერო თავდაცვის სისტემები, რომ ეს საფრთხე გაენეიტრალებიათ, ხო? ესეც ერთ-ერთი ფაქტორი იყო, რამაც მან იმუშავა. და ბარემ ჩაუმატებ და მე დაგითმო მთლიანად ბახმუტის ამბავს ასახელებენ, მე რაც ამიკითხავს კიდე ეს სამხედრო ექსპერტები, რომ ბახმუტში ზედმეტად დიდხანს გაჩერდნენ, ამან გამოიწვია ის, რომ იქ გაჩერდნენ ყველაზე ბრძოლისუნარიანი დანაყოფები, ყველაზე გამოსტილი დანაყოფები
და ამან გამოიწვია შესაბამისად ის, რომ ეს დანაყოფები ვერ წავიდნენ წვრთნაზე გერმანიაში, ბრიტანეთში და სხვაგან და მოუწიათ ახალმობილიზებული ხალხის გაგზავნა და შესაბამისად ამ ძალიან რთული თქვა თავდაცვის სისტემის თქვენ ახსენეთ ხო როგორი მობილიზებული და ორგანიზებული იყო ეს რაღაცა თხრილების და ამ თავდაცვის სისტემა ამ თავდაცვის გარღვევა მოუწია ხალხს რომელსაც პრაქტიკულად რეალური საბრძოლო გამოცდილება არ გააჩნდა. ანუ თქვენი აზრით აი ბახმუტის კამპანია იყო თუ არა ეს ეგრეთ წოდებული inflection წერტილს რაც გარდატეხის წერტილს რაც ეძახიან, როცა ზოგადად უკრაინელებს თქვენს ახსენეთ რომ სოციალური ხალხი არის და ბევრი სამხედრო ექსპერტი ამბობს რომ თქვათ იგივე რთული სიტუაციებიდან გამოსვლის გადაწყვეტილებებს იგვიანებენ ხოლმე იგივე ავდიივკაშიც ვნახეთ ჩვენ ამის ნიშნები, უხლედარშიც იყო მე მგონი ამის ნიშნები და სხვაგანაც. ანუ თქვენი აზრით იყო თუ არა ბახმუტი შეცვლიდა თუ არა რამეს? თუ იმხელა ის იყო რომ ეს პირადად ჩემი ისა რა ქვია კითხვა არის იმიტომ რომ მე მაინტერესებს. ხო მან კიდე ბოდიში გაწყვეტინეთ კიდე ისე ვიტყვი რომ ეს კონჩი კიდე ცალკე თემა რატო დაიწყო გვიან ხوار დაიწყო მოკლედ ეს კონჩეტევა და უკრაინელების პასუხი ამაზე რომ ჯავშან ტექნიკას ველოდებოდით და დაგვიანდა. იცი რა კიდევ ერთხელ ვიძახი რთული არის ხო რთული არის იქ დიდი სურათს როცა უყურებ ახლა იქ რთულია თქვა რომ იცი აი აქედან გამოიყვანა ჯარები აი აქეთ გადაესროლათ ის მოიხსნათ ეს ისინი აქ ჩვენ უკანა რიცხვის მაინც რთული რომ აი ეს კონტრშეტევა იყო არა სამხედრო ცენტრული გადაწყვეტილება, არამედ იყო უფრო პოლიტიკურ ცენტრული გადაწყვეტილება და ემოციურ ცენტრული გადაწყვეტილება შეიძლება ესე ითქვას, რადგანაც ყველას უნდა ეხლა მივდივარ წინ და ეხლა სადაც არის და გატყდება რუსეთი და ასე შემდეგ და აი ამ იმაში ის არ მოხდა რა თქმა უნდა ის დარტყმითი მუშტი არ შეიქმნა იქ საერთოდ ზოგადად საუბარი არის რომ იქ სირსკი იყო წინააღმდეგ და სირსკი რაღაც ბრძოლების ხო პოზიციური ბრძოლების უფრო მომხრე იყო ვიდრე ესეთი კონცერტების ეს და ასე შემდეგ და ასე იქ ძალიან ბევრი ფაქტორი არის რა ძალიან ბევრი ფაქტორია რომელიც აბსოლუტურად მართალია თუ შენ არ აგავს მინიმუმ ჰაერში თანაბრობა ან შენ მოწინააღმდეგეს არ აქვს ჰაერში უპირატესობა ეს კიდევ კარგი არის მაგრამ თუ შენ თანაბრობა არ აგავს ხო აი ესეთ იმის განხორციელება ესე თან ის რაიონი უნდა იცოდე ესე ტრიალი მინდორი სტეპი და სადაც მიმდინარეობს ბრძოლები დღესაც მიმდინარეობს იმის ქარსაცავებისთვის აი ეს ქარსაცავები ერთმანეთთან დაშორებულია სადღაც კილომეტრი ნახევარი 2 კილომეტრი და სიგანი არის 20-25 კილომეტრი აი ამაში ხდება ყველაფერი იმიტომ დაანჭინეთ ეს სხვათა შორის აი თქვენას ახსენებთ ზუსტად გააღწერილი ზუსტად 2023 წლის კონტრიერიშის კონტექსტში ოღონდ ბახმუტის მიმართულებით როცა ანდრიივკას უტევენ სტისლავ უკრაინელი რეჟისორის ფილმი არის 2000 მეტრი ანდრიივკამდე და აი მანდ არის აღწერილი ზუსტად აი ეს დრონით გადაღებული კადრები არის აი სადაც 25 მეტრიანი სიგანის ეს რაღაც ქარსაცავი ზოლი ტყის თუ რაღაც ესეთი გავაგებარი და ამით ყოველი მეტრი პრაქტიკულად და ბოლოს მიდიან იქ სადაც ანუ იმ სოფას აიღებენ მაგრამ შენობა არ დგას არაფერი რაზეც დროშას დაამაგრებენ ანუ და ისიც არის ხო რომ ძალიან ბევრი ტექნიკა გზაში გაუფუჭდათ უკრაინელებს რა მაშინ ის რაოდენობა იმ ტექნიკის რომელსაც ელოდნენ ისინი არ იყო და ასე შემდეგ რა არ მისულა და გზაში გაუფუჭდათ ბახმუტს რო დაუბრუნდეთ ხო ბახმუტიც იგივე ბახმუტი იყო კიდევ ერთხელ ძალიან ძნელია იქ აი რაღაცაზე თქვა რომ იცი რა ეს სწორი იყო თუ არასწორი იმიტომ რომ იქ ძალიან ბევრი მორალური ფაქტორიც იყო აი იგივე მარიუპოლის გმირობა იყო გამაერთიანებელია თქვა პოლიტიკურად იგივე მორალური ფსიქოლოგიური აი ართმობ თითოეული ბოჯისთვის ვიბძვით ესეც მნიშვნელოვანია რომ მე იმ პერიოდში განსაკუთრებით როცა არ იყო ესე ეხლა დღეს ერთდროულად ყოველდღე ჰაერში 8000-მდე დრონი არის ორივე მხრიდან ხო მაშინ ესე არ იყო და მაშინ იყო პერიოდი როცა მე ვთვლიდი რომ უკრაინელებს ურჩევნოდათ მობილური თავდაცვის ორგანიზება ვიდრე ესეთი სტაციონარული რაიონის თავდაცვის ორგანიზება ვინაიდან ტერიტორია აძლევს ამას საშუალებას უკრაინელებს და ის საშუალებები გადაადგილებს საშუალებები რომელიც დასავლეთიდან უფრო მეტი ქონდათ უკრაინელებს ამის საშუალებებსაც იძლეოდა მაგრამ ნუ დღეს ვითარება შეიცვალა დღეს ესე ტრანსპარენტულია ბრძოლის ველი რომ ყველა მიწის ქვეშ უნდა ჩაძროს მაგრამ ბახმუტი იყო მნიშვნელოვანი რატომ იმიტომ რომ პრიგოჟინის ფაქტორი იყო რა პრიგოჟინს არ უნდა გაემარჯვა იმ მიმართულებაზე ეს იყო
თავარი ამოცანა და იყო, რა ქვია, ხორცისაკეპი მანქანა რუსებისთვის, ხო? გამართლება შევა თქვა, ვიცი რა, ჩვენ აქ ამდენი დაუხოცეთ. ესეც მნიშვნელოვანი არის, ხო რა? ხო, დანაკარგების ძალიან დიდი დანაკარგი მივაყენეთ, მაგრამ ნუ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, შენი ერთი ჯარისკაცი თუ რომელიც უფრო ბრძოლის უნარიან და უფრო მეტად უნდა გიღირს ალბათ, ვიდრე ის რუსი ვიღაც ძონძი, რომელიც რაღაც ცეროზიანი, ესე იგი, რა ქვია, ციხიდან გამოყვანილი პატიმარი, ხო? ხო, მაგრამ ნუ ყოველ შემთხვევაში ძნელი სათქმელია ეს, მაგრამ რა თქმა უნდა ეს თუ შენ ყველაფერს იცავ, არაფერს არ იცავ, ხო, ეს კლასიკური გამოთქმაა. ამიტომ შესაბამისად, ხო, რაღაც კონცენტრაციები, რაღაცის დათმობა, რაღაც მე დაბრუნების ხერსონი ხო დათმობა, ხო დაიბრუნეს უკან მერე. ანუ შეიძლება და რაღაცეებზე, იგივე მარიუპოლის, იგივე ბახმუტის არანაკლებ, თორე იგივე მეორდება დღეს იგივე პოკროვსკი მირნოგრადზე, ხო? პოკროვსკი აღებული აქვს რუსეთს და ჩtildeო მონაკვეთში არიან უკრაინელები. მე რამდენი თვე იქიდან ვერ გაყარეს. და აწყდებიან და იბრძვიან და ეს არის ერთი უბე, რომელიც არაფრით არის ოპერატიული ღირებულება არ აქვს, მაგრამ აი კბილებით არიან ჩარჭობილები რა. ხო, ანუ აი ეს რაღაცნაირი მათი არმიის ხასიათის ნაწილია თუ არ ვიცი, სტრატეგიული კულტურის თუ არ ვიცი რა დავარქვა ამას. აი თქვენ ახსენეთ პოკროვსკი და მე მახსოვს რომ ეს შეტევა რომ დამთავრდა და უკრაინელების შეტევა გასაგები კრინკი იყო კიდე ბევრი სხვა რაღაც უცნაური ოპერაციები იყო რომელზეც დარწმუნებული ვარ კურსკიც ხო ასე შემდეგ. მაგრამ აი რა მახსოვს კარგად რომ აი ეს შეტევა დამთავრდა და 2023 წლის 10 ოქტომბერს დაიწყო რუსეთის არმიის იერიში ავდიივკის მიმართულებით. და იმ მომენტიდან მოყოლებული პრაქტიკულად კურსკს თუ ამოვაკლებთ, შეგვიძლია ვთქვათ, რომ რუსეთის არმია ფლობს ინიციატივას ბრძოლის ველზე. აი თქვენ თუ გახსენდებათ, თქვენ გამოცდილებაში, სასწავლო გამოცდილებაში, რა პროფესიულ გამოცდილებაში, რომელიმე იერიში, რომელიმე ომში, რომელიც ამდენი ხანია გრძელდება და აი ის შედეგები აქვს, რა შედეგებიც აქვს რუსეთის არმიას. და თქვენი აზრით, აი ეხლა რა ფაზაში ვართ თუ არა ჩიხში, იმ ფაზაში, როდესაც თქვათ რაღაც სამხედრო თვალსაჩინით ამ ომის გაწყვეტა რთულად წარმოსადგენია. ზოგადად ახლა თუ გადავხედავ სამხედრო ისტორიასაც, ხო, აი ესეთი ნელი ტემპებით პირველ მსოფლიო ომი არ ყოფილა. აი ესეთი გადაადგილება, რომ რა ვიცი, ამდენია ესე იგი 1% იყო 2025-ში. არც. ბარი, ხო? მეტრებზე და ახლა თუ იმის წინაკვირას იყო 1 კვადრატულ კილომეტრის აღებაში რუსები კარგავდნენ 170 კაცს, ახლა კარგავენ 200 კაცს. წინაკვირაში იყო 200 კაცს კარგავდნენ. ის გათხრები რომ გაკეთებ 50,000 ის გვინდა, გვამი გვინდა. ეს საკმაოდ მიახლოებული არის, სხვადასხვა სირსკი თქვა რომ წინა წელს რუსებმა მობილიზება გაუკეთეს 408,000 სამხედრო მოსამსახურეს და დაეღუპათ 418,000 სამხედრო მოსამსახურე. აი ეს არის ის ფაქტორი, რომ ყოველ წელიწადს რუსები 350,000-დან კრიფავენ ამ ხალხს. და უკვე რამდენი წელი 4 წელი მიმდინარეობდა. ეს აკრეფილი ხალხი სად მიდის? მიდის მხოლოდ დანაკარგის შესებაში, რეზერვს ვერ აკეთებენ, იმიტომ რომ მათ გარღვევა რომ მოახდინონ, მათ უნდა ქონდეთ რაღაც გარკვეული დარტყმითი დაჯგუფება, შექმნილ თავის რეზერვს, რომელსაც ვერ ქმნიან. ერთი იმდენი უნდათ კიდე. ხო, ნუ დაახლოებით იმდენი უნდათ, რომ ეს გარღვევა თუ გარღვევა არ მოხდა, გარღვევა რა არის? ხა წარმოგიდგენთ ორი ხაზი, მოხდა გარღვევა და სიცარიელეში გადიხარ, აი ამ იმის აქვე ოპერატულ სიღრმეში სიცარიელეში გადიხარ და იშლები და უკვე იქ შეგიძლია განავითარო მაქსიმალური ტემპერატურით და ესე თანდათან 2-3 კაციანი ჯგუფები მიწოლით, ხო? შენ ვერ გახვალ იქ, ვერ გადიხარ რა, ეს გამოდის აი კარის ესე იგი შემტრევა კი არ გამოდის, კარის მიწოლა გამოდის, რომელსაც მეტი ძალა გეხარჯება, მეტი დრო გეხარჯება და ასე შემდეგ. ანუ ინიციატივა ეხლა უკვე იცით ოპერატიულ სტრატეგიულ ინიციატივას რუსეთის მხარეს არის 200-ზე, მაგრამ არის მონაკვეთებზე ტაქტიკურ იმაზე ინიციატივას რუსების ხო, ხო, ახლა უკრაინელების შეტევები, ქვია, 5 დღეში განთავისუფლეს იგივე ტერიტორია, რაც ერთი თვე იღებდნენ რუსები, ხო? ეხლა ამას დაემატა კიდევ ერთხელ ვიძახე, რომ პირობები შეიცვალა. შემდეგი ომი ესეთი ომი არ იქნება. იმიტომ რომ დასავლეთში უკვე მუშაობენ ანტიდრონულ სისტემებზე, ანტიდრონულ გადაწყვეტილებაზე და უკვე მიკროტალღოვანი დანადგარებია და უკრაინელებმა შექმნეს უკვე ლაზერული დანადგარი, რომელსაც უკვე აჩვენებენ, რომ
მეათაც აქვს დასავლეთ ბრიტანეთსაც და ამერიკას შექმნილი, მაგრამ ეს ძალიან პატარა. მაგრამ ამას პატარა არის, აი მანქანის საბარგულში ეტევა რა, ისეთია და ისინი ვერ აკეთებენ ამას, იმიტომ რომ დიდი ენერგიის წყაროს ითხოვს ესა, მაგრამ ნუ უკრაინამ გააკეთა, რამდენად ეფექტური არ არის, მაგის მაგრამ იგივე ჩახშობას ამ დრონების ჩახშობა მეორე მხარე რო ახშობ შენის და ისიც ჩახშობილია რა. ამიტომ იქ ის მიდის რა, შერჩევითი და ასე. ხო, ნუ კაბელები, დრონები იყო 15 კილომეტრი, 20 კილომეტრამდე, 25 კილომეტრამდე არის, მაგრამ წარმოიდგინეთ ეს კაბელი მუშაობს ღია ადგილზე. როგორც ტყეში და იმაში ეს ქალაქში ეს ვერ კაბელი არ მუშაობს. რთული არის უბრალოდ მუშაობა. ეხლა რო ნახოთ ბრძოლისველი რო ნახოთ უკრაინაში, ხო, აი ობობას ქსელივით, აი თეთრი ძაფ კაბელებით არის სავსე რა. აი ამ ოპტიკურ ბოჭკოვანი გადახურულია დროსაცინავსაც, აი ჩამოკიდებული დრონებიც არის, რომელიც გაჭედილი ეხლა თან, მაგრამ ჩვენთან ვენახები როას, აი ეს არის გზები. და ასე შემდეგ და ანუ საიტკენ მივდივარ, იქითკენ რომ საიტკენ მივდივარ ეს 3-5 კაციანი შეტევებით რუსები გარღვევას ვერ მოახერხებთ. ისო თან ის Starlink-ის მოპარვის შემდეგ თუ ახერხებდნენ რომ მაქსიმალურად იცავდა აი ამ 3-5 კაცს იცავდა დრონები ჰაერიდან და ისინი ერთად მოქმედებდნენ, ეხლა ამას ხო უჭირთ ამის გაკეთება. ამას დაემატა ის პირობებიც რომ ეხლა თუკი თქვი და მიმოვიდეთ, თუკი 1-3-თან არის საშუალოდ შეფარდება დაჭრილი დაღუპულის. ეხლა ეს გათანაბრებული არის ერთ-ერთთან რუსების მხარეს. იმიტომ რომ ის სამი კაცი რომის ერთსო დაჭრან ის ორი კაცი იმის გამოყვანი არ არის. სანიტარული დანაკარგი ხო? სანიტარული დანაკარგი ხო და დაჭრების სახით. იგივე ის ოქროს 45 წუთი ხო ხდება ერთი კვირა, იმას მიმხედავი არავინ არ აქვს იმ დაჭრას რომელიც აგდია ხო იქ. თან იმ სიგრძეზე იმ მანძილზე გადიან, სადაც უკვე სიკვდილის ზონა 20 კილომეტრი 25 კილომეტრამდე გაიზარდა, ადრე იყო 10 კილომეტრი. ეს ამას ფეხით გადიან ან მოტოციკლით ან იქ 5-დან ერთი კაცი დაიჭრა ვისაც ღმერთმაშორს მაგ გამოუყვანია დაჭრილი, ის რა რთული არის ეს. იმიტომ რომ რამდენი კილომეტრზე ეს გამოიყვანო ტრიალი ფეხით. და იქიდან დრონი გიყურებ და გელოდება როდის მოკიდებ ხელს და იმ წუთში დაგარტყობს. ანუ შეგვიძლია ვთქვათ, რომ მას შემდეგ რაც ეგრეთ წოდებული ბლიცკრიგი არ გამოვიდა რუსეთს, გადავედით გამოფიტვის ომში, სადაც რუსეთის გათვლა ეს რომ მე ყოველთვის გამოვიყვან მეტ ცოცხალ რესურსს და მე ყოველთვის მექნება მეტი ტექნიკა და ამ მათემატიკით მოვიგებ. ეგა ალბათ გათვლა ხო, ეხლა რასაც თქვენ აღწერთ. უფრო გამძლე ვარ, ჩემი მოსახლეობა უფრო აიტანს აი ამ ეკონომიკურ გაჭირვებს. აბსოლუტურად სწორი არის და აბსოლუტურად ტიპიური გამოფიტვაზე ომს ხედავთ ჩვენ ახლა. როგორც წესი გამოფიტვის ომს ოკუპანტის წინააღმდეგ ირჩევენ ხოლმე დაპყრობილი ხალხები, იმიტომ დისკომფორტი შეუქმნან მათ შორის და მერე აიძულონ გასვლა, მაგრამ ეს პირიქით არის. ხო, ნუ მაგ ოღონდ ერთი რაღაც არის, რაც აი ხშირად აი ექსპერტებს ეშლებათ, ზირთად სამოქალაქოები, მას სამხედროები ცოდავენ, რომ აი არითმეტიკულ რაოდენობას იღებენ ჩვენ ხომ და ვილაპარაკებთ ზუსტად ამაზე, რომ აი მოსახლეობა 155 მილიონი არის რუსეთი, ეს არის 40 მილიონი. ესე ინდოეთზე ძლიერი ქვეყანა არ არსებობს მაშინ და ესე ჩინეთი უფრო ანუ პირდაპირ პროპორციული არ არის ხა. არა, რესურსი ნიშნავს იქ იმას, რაც აქვს იმ ტექნოლოგიისა და ტექნიკის და ბრძოლის უნარიანობის და ნების საშუალებით ხდება კომპენსირება აი ამ იმისი რა და ეხლა გამოფიტვაზე მიდია საქმე, აქ სულ ვსაუბრობთ ისე რესურსები და ნება. რესურსები რა არის ეხლა რუსები ესე მარტო რუსეთი ისტორიაში არ ყოფილა ომში რა, როგორც ეხლა არის. აი ირანი, ნუ და ირანში კორეის იმედზე იმ დახმარებით. სიახლე ბრძოლის ველზე არ არის. ამ დროს უკრაინა სულ უფრო და უფრო მეტ შეიარაღებას იღებს. უკრაინელები თვითონ აწარმოებენ უკვე ბალისტიკურ რაკეტებს, თოსან რაკეტებს, უკვე თვითონ აწარმოებენ. ფლამინგოთი დაბრუნდეს, ესე იგი ნეპტუნი, გრძელი ნეპტუნი, საფსანი, პალიანიცეს, უკრაინელები შექმნით თოსან რაკეტები. ახლა ბრიტანეთი აკეთებს რაკეტებს იაფიანს უკრაინას. და ეს იმ პირობებში ხდება, როცა ამერიკის შეერთებულმა შტატებმა პრაქტიკულად თავისი შეიარაღე ანუ შეუწყვიტა ხო ერთ წელზე მეტია უკვე თითქმის რომ ვთქვათ ამერიკულ შეიარაღებას ყიდულობენ, მაგრამ ხედავთ რომ მოცულობა შემცირებული. თვითკმარობისკენ მიდის რაღაცნაირად უკრაინული არმია იმ თვალსაზრისით 40% უკვე თავისი იმის დანაკარგების 60-70% დრონებზე მოდის და დრონების ავიცი ალბათ 90% უკრაინული წარმოებისაა ეს. ან თქვენი აზრით არის თუ არა შანსი რომ აი ის გათვლა რაც ვლადიმერ პუტინს აქვს, აი თქვენ რაც იცით უკრაინის შესახებ და ვთქვათ რა ესაც
ზოგადად როგორც აფასებთ ამ ვითარებას, არის თუ არა შანსი, რომ აი ამ გათვლამ იმუშაოს, რომ აი ცოტაც მივაწვევით, იგივე თქვათ ეს საჰაერო კამპანიას ვხედავთ უფრო ინტენსიურს ენერგოობიექტების წინააღმდეგ. მეც რაც ვნახე ხე სიმართლე გითხრათ, მაინდა-მაინც ეფექტური ეს არაა პოლიტიკური მიზნების მისაღწევად, რამდენადაც მე ვნახე ესე ძალიან შეზღუდული იმით მოსახლეობის გამწარების გადაღლის ფაქტორის თქვენი ეს რამდენად მიღწევადი არის ეს გეგმა და ეს მიზანი და რა არის ხო ეს მიზანი საბოლოო ჯამში ყველამ ვიცი თუ თავს არიტყუებს რომ მიზანი არის რომ რაღაც მარიონეტული მთავრობა დასვას უკრაინაში და პრაქტიკულად სახელმწიფოებრიობა გაუუქმოს. ანუ აი ამ პირობებში რაც ამ 4 წლის განმავლობაში დაგვიგროვდა ცოდნა, თქვენ ეს რეალურია თუ არა ამის მიღწევა რამე ეტაპზე? და მთავარ საფრთხეს რას ხედავთ უკრაინაში? პირველი ერთი არის ძალიან მნიშვნელოვანი, არის რომ ევროპამ დაინახა რომ მას მოუწევს დამოუკიდებლად თავის დაცვა. და აი ამ თავის დაცვის თავარი ღერძი უნდა იყოს უკრაინა, რომელსაც უძახენ ევროპის ფარს დღეს, ხო? Shield of Europe, ხო? უკრაინას უძახენ, ეს არის თავარი ღერძი. მეორე 85% გაიზარდა ევროპაში სამხედრო წარმოება. ვიმეორებდა სულ გავიმეორე, სიკორსკის სიტყვები იყო, რომ სირცხვილია, როცა 500 მილიონიანი ევროპა ეხვეწება 300 მილიონიან ამერიკას, 155 მილიონი რუსისგან დაგვიწავით ავიო. და ეკონომიკურად ეხლა წარმოიდგინეთ ბრიტანეთს, გერმანიას და საფრანგეთს უფრო დიდი თავდაცვის ბიუჯეტი აქვს ვიდრე რუსეთს. ამა აღარ თუ უკვე დანარჩენ მარტო ამაზე ხა აღარ თუ დანარჩენ ქვეყნებს და ასე შემდეგ. ამ დროს ამავე დროს მიმდინარეობს იქ შვედეთის მილიტარიზება ხდება მნიშვნელოვნად მე გოტლანდის კუნძულზე და იქ ახლა საზღვაო ძალების გაძლიერება ხდება. პოლონეთზე აღარა საუბარი, უკვე ლაპარაკია ბირთვული იარაღზე დაიწყო საუბარი. შვედებმა გაიხსენეს რომ 70-იან წლებში ჩვენ კაი პროგრამა ქონდა ბირთვული იარაღის შექმნის და ასე შემდეგ. ანუ თან რა მოხდა რომ ის რაც გაიცა უკრაინაში ეს ძველებური ის საბჭოთა წარმოების იარაღის დაცარიელი აღმოსავლეთის საწყობ ეს განადგურდა. ეხლა უნდა არ უნდა ევროპა იძულებულია მიაწოდოს თანამედროვე უფრო მეტი თანამედროვე შეიარაღება უკრაინას და აწვდის კიდეც როგორც კი უკრაინას გაუჭირდება იმ წუთში მიაწვის ევროპა იმას რაც უკრაინას ჭირდება. ეხლა ჭირდება ჰაერსაწინააღმდეგო საშუალებებს მისცემს და ნუ დაგვაუწყდება ხა კი აგდეც ისე ლაპარაკობენ ხა უკრაინელები და მეც მესმის მათი რომ მეტი უნდა და რაღაც მაგრამ ის რომ უკრაინელი ხედავს თლებ ბრძოლის ველს, დაზვერვის მონაცემები აქვს, კავშირ გამულობის უწყვეტი აქვს, მართვის სისტემა უწყვეტი აქვს, ხო ეს დასავლეთ დახმარებით, ხო? ფაქტურად გამოდის რომ იგივე არის ჭადრაკს უეთამაშებოდე რა, მოწინააღმდეგეს და ის ხედავს მარტო თავის ნახევარებას დაფას. და შეხედავ თლიანად და უკვე წინას და რამოდენიმე სულით მას აკეთებ, რა სულებს აკეთებ. აი ესეთ ვითარებაში, რა თქმა უნდა, ძალიან დიდი დახმარება ევროპის და კიდევ უფრო გაიზრდება ეს დახმარება დამერწმუნებით. კი და დასასრულისკენ მივდივართ ალბათ, მაგრამ შემიძლია ეს კითხვა დაგისვათ. ერთ-ერთი დიდი პრობლემური საკითხი რაც უკრაინისთვის გამოიკვეთა ამ ომში არის მობილიზაციის საკითხი, ხო? ეს ტრადიციული კორუფციის პრობლემას თამაშობს ამაში როლს და ზოგადად ისიც გულწრფელად უნდა ითქვას, რომ თუ ომის საწყის დღეებში რიგები იდგა კომისარიატებთან და თავისინებით მიდიოდა ხალხი საომრად, ეხლა ეგ ვითარება აღარ არის, რა თქმა უნდა, პირიქით ბევრი ვიდეო შეგხვედრიათ თქვენს ალბათ ეს ბურსიფიკაციის ძალით წაყვანის და ასე შემდეგ. აი რატომ შეიძლება არსებობდეს ესეთი სისტემური პრობლემა ამ კომისარიატებში და ამ გავწვევის სისტემაში და რა გამოსავალი არსებობს თქვენი აზრით? პირველი არის დიდი ომი, დიდი მსხვერპლი ხა მარტო რუსებს არ აქვს, მსხვერპლი უკრაინასაც მსხვერპლია. ის გულანთებული ხალხი და ის პატრიოტი რომელიც წავიდა ან ფრონტზე არის და ან უკვე ის ან აღარ დაუპულია და ან მასში არის გასული, ხო? რა ქვია, პენსიაში დათხოვნილია შეძლებიდან. ეს სიახლე ხდება, ეს მუდმივად ხდება გრძელ ომში. გამოფიტვაზე ყოველთვის არის როგორ იცით რომ გათანაბრება ხდება იმისი რა ერთმანეთის ძლიერი მხარე, როცა იღებს დანაკარგებს იღებს და ხდება მისი როტაცია აი ესეთ გამოუცდელი ახალი მითი და ამ დროს ის კი ვინც გადარჩება და სუთხარეში იღებს გამოცდილებას და მისი საბრძოლო შესაძლებლობა იზრდება, აი გათანაბრებისკენ მიდის, მაგრამ რაღაც პერიოდში მე მიდის ეს ზევით
და ეხლა ისევ დაიწყო ეს ისა სპირალი, ისევ უკრაინელების ის წავიდა ზევით, უფრო საბრძოლო გამოსვლა, იმიტომ იმ ხალხმა დაიწყო დასავლეთში მიღებული გამოცდილება და დასავლეთ ჩამოყალიბებული დანაყოფები მოდიან, ებმებიან ბრძოლაში. იღებენ გამოცდილებას და ასე შემდეგ. ასე რომ პრობლემა არის და მაინც არ აკეთებს ზელენსკი და მე ვთვლი რომ ალბათ გათვლები აქვს გაკეთებული 25 წელზე ახალგაზრდას ომში არ მიყავენ. ერთადერთი 18 წლის ახალგაზრდა შეუძლია ნებაყოფლობით კონტრაქტზე მოაწიოს ხელი და ძირითადად მიდის აი დრონების ოპერატორების დანაყოფებში, დრონის ოპერატორების დანაყოფებში. რატო არ აკეთებს? ძალიან უცნაური სხვა ქვეყანაში არის ეგეთი მაღალი ასაკი 25 ომში მონაწილეობის ომში ფრონტის ხაზზე მიყავთ ხაზზე სხვაგან ომი არ ყოფილა პროფესიული ჯარია და ის ჯარი სადაც მაგაზე იმას და ქვია მაგას ძალიან მაღალი ასაკი ეხა ამ ტიპის ამ ინტენსივობის ომისთვის შეგვიძლია ვთქვათ რომ ძალიან მაღალია 25 წელი რა შეცდება ახლა მე ნუ მეუბნებით ახლა წლოვანებაზე მე ნუ მელაპარაკებით სხვა იმას დავსეს დაელაპარაკეთ ჯობია მე ერთ რაღაცას ვიტყვი ბიოლოგიური აცვლილება არის ადამიანს ადრე უფრო ნაკლები იყო ახლა ადრე კაცდებოდა ახლა უფრო გვიანობამდე შეუძლია 65 წლის ხალხი არის იმაში მიდიან და ეს მიღებულია. ეხლა რატო არ აკეთებს პუტინი საყოველთაო მობილიზაციას, რასაც მასაც თხოვენ. იმიტომ რომ ჯერ ერთი რომ მოახერხებენ კი ის კომისარიატები და ეს სოციალურად რამდენად დაძაბოს ვითარებას, რომ ეს სამობილიზაციო გამოაცხადოს და მეორე შეძლებს კი რუსეთის ეკონომიკა, რომელსაც ესე უჭირს აი ამ ჯარის შენახვაც კი, რომ აი ამ ახალ მობილიზებული ჩააწვას, დაახუროს, ავარჯიშოს და ფრონტზე გაუწევს. ეს ყველაფერი არის გათვლას ექვემდებარება და უკრაინა თვლის რომ ზელენსკი თვლის რომ სოციალური თვალსაზრისით არა აქვს ეხლა ლეგიტიმაცია ჯობია რომ არ გავიწვიოთ ვიდრე გავიწვიოთ. ნუ ისი არ უჭირს უკრაინას უпростоრეთ რომ აი თქვა და ცდილობს აი დრონები ტექნოლოგიების საშუალებით ჩაანაცვლოს აი ადამიანური რესურსი გაათანაბროს აი ამის საშუალებებით. რა თქმა უნდა არის იქ იმაზე მოლდოვის საზღვარზეც იქ საგუშაგოებით გადაყავდა ჩუმადაც გადაყავდა გადარბიან და კორუფციაც არის და დაიჭირეს ერთი ქალბატონი რომელიც უშუალოდ აი იმას ხელმძღვანელობდა აი ამ დაჯგუფებას რომელსაც ფარულად გადაყავდა მაგრამ მაინც ეს მასა არ არის, მასობრივი არ არის რა, ეს არის რაღაც გარკვეული შემთხვევები რა. და მაინც არის ის რომ არ ვიცი, მე კიდევ ერთხელ ვიმეორე აქტუალებული ვარ უკრაინელი ხალხის. ერთი მაგალითი არის უკაცრავად და ასრულებ. ვიდეოზე, იმაზე YouTube-ზე არის ვიდეო დადებული, თოვლის ხრო ხვეტავს ხალი დამლაგებელი ქუჩის ოდესაში, სხვა შორის ბენდერას პარკში. და სადაც 10 მეტრაში ვარდება შახედი და ფეთქდება. შეხედავს, მოტრიალდება და ისევ აგრძელებს თოვლის ხვეტვას. აღარ არის, აი ეს ყველაფერს ეჩვევა ადამიანი. შესაბამისად, ხო, არა აქვთ უკრაინელებს აი ეს პანიკური შიში და სული ძახიან, აი მე რა უნდა გააკეთოს რუსეთმა კიდევ ისეთი, რაც ჩვენ გაგვაკვირვებს. ჩვენ ყველაფრისთვის უკვე მზად ვართ. კი, თქვენ ასე თქვით გაწევაზე, ზუსტად ზალუჟნი თქვით ეს ინტერვიუში, რომ ომს პროფესიონალი სამხედროები იწყებენ და ამთავრებენ მასწავლებლებიო და სხვა პროფესიის ექიმები და მასწავლებლებიო და ეგრე გამოდის. მადლობა ბატონო ვახტანგ სტუმრობისთვის და საინტერესო საუბრისთვის. ჩვენც რა ვიცი შეგვიძლია ვთქვათ რომ აღფრთოვანებულები ვართ უკრაინელი ერის მედეგობით, ამ ერის წინააღმდეგობის უნარით, რა ვიცი ხა ემოციურად და ძალიან რთული არის რა რეალურად ვერ წარმომიდგენია თუნდაც შვიდობიან ცხოვრებაში ჯარშიც როგორია იცხოვრო ყოველღამე ამ დაბომბების ქვეშ ძილი გაგიტყდეს დილით სამსახურში წახვიდე შვილი არ ვიცი ძალიან რთული არის ჩემთვის ამის წარმოდგენა ემოციურადაც გათბობის და შუქის აი სულ რო თავი დავანებოთ ჯარს და იმას რო ქვია ფრონტის ხაზს ხო ანუ ჩვეულებრივი მოკალაკის გადმოსახედიდან უმძიმესი პერსპექტივა არის აქედან გამომდინარე არ ვიცი რა შეგვიძლია ვისურვო რა შეგვიძლია ჩვენ რო ვუსურვოთ უკრაინას გარდა იმისა რომ მათ რაღაც თვალსაზრისით შეგვიძლია ვთქვათ რომ მე მაინც ბანაკში ვარ რომელიც ამბობს რომ ვთქვათ მათ დაიცვეს უკრაინის წინა დამოუკიდებლობა უკრაინის სახელმწიფოებრიობა შეეძლო ეს რაღაცა ვთქვათ ტერიტორიული იმაში არ იყოს გამოხატული დროებით ან ვთქვათ რაღაცა სამწუხაროა ეს რა თქმა უნდა მაგრამ
თქვა თავარი სტრატეგიული მიზანი რაც იყო ვლადიმერ პუტინის ის ამაში დამარცხდა და მან უკრაინელი ერისწინააღმდეგობა ვერ გატეხა და რა ვიცი ყველანაირი საუკეთესო სურვილი თუ რამე არსებობს აქედან უსურვებთ უკრაინელებს მადლობა ჩვენს მაყურებლებს ვინც აქამდე მოვიდა მე აკაზალქოვა ეს რეალ პოლიტიკა ნახვამდის